Eurocomisiei Stormet recomandăția se heba cartul iotnebis gadat scot ilebarom lis mihedu toriata socda otrit lidan electronul aparaturis gamuk enebitam uchevulta registrații se dahmis mitsemis cesi partot dainer geba ganshadeba partei sopiși gamar cul briefingse cartul iotnebis taumci domarem gageta. În Canada se schimbă lobit. Samsung grupis mieru a fost momentul 6, și mușau de bac anum brecte bispagete, ramelic arsebitat, eu to odiris. Recomandați epsta, samsung grupși politicuri partii bisada, samokalakos azgodoebis, tsarumat gelebi șart lobit, canful temeps, taipus nebe. Samsung grupși tsarumat gelebi, i-a dat de bebis nacili, sarcino procese, electronului tehnologie bis partot danergas, eheboda. Am să ne dăm seama că cartul este un politicur magundma, imșela, dar mi-e o gada cu deleba. Poriată s-a uzdat cu țilidan, electronul ia baratoris ca mocanevit, am urcevolt a registrației, s-a dat mismice misesis, partot danerguis, șesah. Ca să uzdat, s-a dat electronul ia baratoris ca mocanevit, ce a dat mismice mis procedura, calact filisis, cțanesis, raiunș. Cels electronul ia baratoris ca mocanevit, ce a dat sa greblu șoale duri arceonevi, patumis municipalitetis, roasa arceono, umbanse. Tanamedrove tehnologii bitamurceul ta registrației se dahmis mice miscarmate, bulgamus silebag, vațile sașolebas, este inițiativa oritesul zaut hitlidan, partul maștabit, taunercut. Kerzo, ce ni gadați cu dilebit, sarci un ubne bisumrau le sobașe, naciori scola calax adam scol da sahrabul punce, pați amurceul ta sun, cire, samuzat procent smoițaus, amurceul ta registrație dahmis micema, electronul ni aparatoris ca mucanebit, ca în hurțiel de bun. Electronul ხმის მიცემა საბოლოოდ გაამყარებს საზოგადოების ნდობას ხმების დათვლის პროცესის მიმართ, აღმოფხვრის საარჩევნო ქმებში დისბალანსის პრობლემას, სამუდამოდ დაასრულებს სპეკულაციებს ეგრეთ წოდებულ საარჩევნო კაროსელებთან დაკავშირებით, უზრუნველყოფს ამორჩეულთა 70%-ზე მეტის ხმების დათვლასა და შედეგების გამოქვეყნებას კენჯისხრის პროცესის დასრულებიდან რამდენიმე წუთში. Ასევე მოხსნის ეგზიტპოლებისა და ხმების პარალელური დათვლის ეგრეთ წოდებული პივიტის გაყალბებასთან დაკავშირებულ პრობლემებს. Și să vă amintesc, ce ne trebuie să facem de la იქნება საარჩევნო რეფორმის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი შემადგენელი ნაწილი, რომელიც არჩევნების შედეგების გარშემო მანიპულირების პრობლემას მინიმუმამდე შეამცირებს. Ჩვენს ინიციატივას ახლოს დღეებში მიეცემა კანონპროექტის სახე, რის შემდეგაც საქართველოს მთავრობასთან, ცესკოსთან და დარგის ექსპერტებთან კონსულტაციების საფუძველზე გადაიდგმება პრაქტიკული ნაბიჯები საარჩევნო უბნების ხმის მიცემის აპარატურით აღჭურვისათვის. Martoli Gundis, Eurobist, Strasburg, Shiharian, Mak, Abochori, Shulida, Georgi, Hela, Shuli, Partni, Europ, Shahdebian, Deputatebi, Europ, Parlament, Arabs, Recomendacie, Vistormeti, Punkti, Shesrulebis, Procese, Informacia, Smiat, Odeben. Cartul în care se merge, urmează recomandarea 6-ului vis procese, mi-vis și copebota, sa care o să acumete comitetul delegației sa cartulului, ce în zalim, argișa, hodrebi, conda, europarlamentar, aptant, piliși, și sa vam sa, tahla, mișnelovani, iar este dialog, galaxelot, galaxelot sau bani, recomandarea 6-ului vis procese, da, sunt smolodine, pentru a smoli sa cartulul, e lucra și ce ca să vină, vis perspectiva, suntem de capșire. Europarlamentar, aptant, romlebiți sa cartulul TRN. Da interesul de a trăi în economia programului, dar mi-am drăgulat pe croptrom ca la partobot matan urtier tobizarie. Ce în cadă de gata vedit, pe se privat a halit, a țaris sube aghiare bune, eurocapșiri smerom, ce în ertres, ca uhte bite, eurocapșiri stevri, să se acande iar acate. Pe zaharul ai fost, dar a hulis agarul politic în context și în hobot, dar am ce nu da gaușalul de surtier toba, Cuela im, bimartule, bitrat, ce nu e cu spisaris mișnul în Ende, Europa spisaris mișnul în Rașit cu apsu, că ședeghi, Rașit cu apsu, ședeghi, sertile. Pina să sa ministru parlament corectire bul biuget, stres gada ugzaunist, el spera ne sa gare o val sunt cliene ci de producte an mi marte bit ormut procent am de am ci revșean de tot au de tot ganit leba socialuri programe pe soplis meu neoba de infrastructură. Esi spero e bie romul ca harge, să sunt au roba mi rebulișe musaulis mi credut ram de nime milionit gazrdis. Ornișne economicule sunt ședegat romelic, taurobis, carga ta gigmilita, sunt orat coordinirebuli politici, ședeghi, cu camizuie, sunt biuget și șemu slobe, bigaizarta, șemu sirda biuget, este deficit, romelic, ta gigmilie, hotel, otmia, tet procent, zeda, ehla, hali biuget, samteli, oremia, tet procent, ia, dar este alim nișnelovani,
ის გაუმჯობესება, რაც ამ ბიუჯეტის ცვლებამ გამოიწვია. მცირდება სახელმწიფო ვალი, რომელიც საკმაოდ, ასე ვთქვათ, ბევრი კრიტიკოსის მხრიდან იყო გარკვეული შეშფოთების გამოხატვის საგანი, თუმცა რა თქმა უნდა, ამას წინაპირობა ქონდა პანდემიის პერიოდიდან. ახლა ჩვენს წინაშე წარდგება ბიუჯეტის დაკორექტირებული ვერსია, ბევრი მიმართულებით დაემატება დაფინანსება, მათ შორის აგრარული მიმართულებით, სადღაც 150 მილიონზეა საუბარი, ჯამში 700 მილიონს ცდება, როგორც ვიცით, ბიუჯეტს დამატებული თანხები შესაბამისად კომიტეტებზე და უკვე სესიაზე ბიუჯეტის ახალ ვერსიას მივიღებთ. Germanii stau de cuis ministrul ma da dastura rom Berlini care vis tuist anca vis gadat se masara pe irabs misi gan tschade bit Germania partnii ore tashet anca me vis dare she aset na bit suer gadat gams 8 septembers Germanii sk anceler ma uarit ca daeg ma opile bina Ukrainis premier ministris ma tchona Ukrainis tis damat ebit im zime she iara gabis mito de bis shesakheb. Ჯერჯერობით დასავლეთის არცერთ ქვეყანას არ მიუწოდებია უკრაინისთვის ტანკები. Ჩვენ შევთანხმდით ჩვენს პარტნიორებთან, რომ გერმანია ასეთ ნაბიჯს ცალმხრივად არ გადადგამს. საფრანგეთი რუსებისთვის მოკლევადიანი ვიზების გაცემას განაგრძობს, მაგრამ ვიზის საფასურს და განცხადების განხილვის ვადას გაზრდის ინფორმაცია მოსკოვში. საფრანგეთის საელჩომ გაავრცელა განცხადებაში ნათქვამია, რომ პარიზი ევროკავშირის საბჭოს მითითებების შესაბამისად მოქმედებს ახალი რეგულაციით. ვიზის საფასური 80 ევრომდე გაიზრდება, განცხადების განხილვას კი შესაძლოა 45 დღე დასჭირდეს. Რუსეთთან გამარტივებული სავიზო რეჟიმი შეთანხმებას დროებით აჩერებს დანიაც. დანიის ხელისუფლება აცხადებს, რომ გადაწყვეტილება ევროკავშირის რეკომენდაციით მიიღეს ახალი რეგულაციით. Რუსეთის მოქალაქეებს ვიზის მისაღებად დამატებით დოკუმენტაციას მოსთხოვენ და მათ განაცხადებს დეტალურად შეისწავლიან. დანიის მიგრაციისა და ინტეგრაციის მინისტრი აცხადებს, რომ მაშინ, როდესაც რუსეთი დამოუკიდებელი ქვეყნის ტერიტორიაზე შეიჭრა, რუსეთის მოქალაქეებს ევროპის ტერიტორიაზე თავისუფლად შესვლის უფლება არ უნდა ეძლეოდეთ. Turketi saberdznet saptkhilebs mashin rodesats chven tsdilobt pativi vtset chveni mezoblobis uprebebs Egeosis zvis orive mkhare saberdzneti klau ganagrdzobs provokatsiebs tu svebis sakhelit avantyuras mimartavt dgesats im shedeks miigebt romlits tsarsulshi khondat es aris chveni gaptkhileba chveni mezobeli saberdznetistvis atsxadebs Mevlut Chavusoglu 4 septembers Turkhetis prezidentma Recep Tayyip Erdoganma saberdzneti Egeosis zvis demilitarizebuli kunzulebis sheiaragebasa da okupatsiashi daadana შაულა, რასაც ათენი კატეგორიულად უარყოფს. Ამერიკული კომპანია Silk Road Wine-ის მიერ ორგანიზებული საქველმოქმედო ღონისძიება გაიმართა შეერთებულ შტატებში, რომელიც ქართველი დაჭრილი სამხედრო მოსამსახურეების, ვეტერანებისა და მათი ოჯახის წევრების მხარდაჭერას ისახავს მიზნად. სტუმრებს სიტყვით ამერიკაში საქართველოს ელჩმა მიმართა დავით ზალკალიანმა საერთაშორისო უსაფრთხოების მისიებში ქართველი სამხედრო მოსამსახურეების წვლილზე ისაუბრა და ამერიკელ პარტნიორებს ქართველი გმირების დაფასებისთვის მადლობა გადაუხადა. Meu rețelia zelizet, scam si msapam ochmede o sama potardeba, da im sapureba pirodici, da hmarebas, da gelic, artuli meu rebis da hmarebas, da mașlas pas da udebelia, is harda gele, romani ciuen guac, ciuen americani, meu rebis mkridan, visa obrecean, da musplași, im martlat stalian zelier, strategiu partnerul baze, romelis. Ჩვენ გვაქვს თავდაცვის და უსაფრთხოების სფეროში და ქართველები ამერიკელ მეომრებთან ერთად ძლები აიბრძოდნენ გლობალური უსაფრთხოების დასამყარებლად. Რუსავში მოქალაქეთა მომსახურების ახალი ცენტრი გაიხსნება. თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი 430 კვადრატული მეტრი ფართობის ერთსართულიანი შენობა მეგობრობის გამზირზე შენდება. Რუსთავში მოქალაქეთა მომსახურების ახალი ცენტრის მშენებლობა მიმდინარეობს. Არის მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ გაუმჯობესდეს მუნიციპალური სერვისები და მოქალაქეებმა მიიღონ სწრაფი, ეფექტიანი და მათზე ორიენტირებული სერვისი. Ეს მოქალაქეთა მომსახურების ცენტრი არის მნიშვნელოვანი ნაწილი მუნიციპალიტეტში რეფორმების, რომელიც დაწყებული გვაქვს. Ჩვენს თანამოქალაქეებს გაუმარტივებს მომსახურებას სხვადასხვა სფეროში. Მომსახურება გახდება უფრო მობილური, თანამედროვე და ეს ჩვენი თანამოქალაქეების დროს და ენერგიას დაზოგავს. ცა და აზერბაიჯან შორის ცეცხლის შეწყვეტის რეჟიმი აღდგა ინფორმაცია სამის შესახებ აზერბაიჯანული მედია ავრცელებს. Სომხურ მხარეს აღნიშნულთან დაკავშირებით კომენტარი ჯერ არ გაუკეთებია, როგორც სააგენტო ტრენდ აზიწერ სომხეთისა და აზერბაიჯანის საზღვარზე ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმება დილის 9 საათიდან იქნა მიღწეული, თუმცა როგორც მედია საშუალება აღნიშნავს, სომხეთის შეიარაღებულმა ძალებმა შეთანხმება დაარღვიეს, რის შემდეგაც ცეცხლის შეწყვეტის რეჟიმი 9 საათსა და 15 წუთიდან აღდგა სომხეთისა და აზერბაიჯანის საზღვარზე. შეტაკებები შუაღამისას დაიწყო.
სამხრეთ აზერბაიჯანის საზღვარზე სიტუაციის ესკალაციის გამო სომხეთმა რუსეთსა და კოლექტიური საფრთხეების ხელშეკრულების ორგანიზაცია სამხედრო დახმარების თხოვნით მიმართა ინფორმაციას ამის შესახებ სომხური მედია ავრცელებს კერძოდ როგორც სომხურ მედია სომხეთის მთავრობაში განუცხადეს პრემიერ-მინისტრ ნიკოლ ფაშინიანს თავმჯდომარეობით სომხეთის უშიშროების საბჭოს ხდომაზე მიღებული იქნა გადაწყვეტილება სომხეთის სუვერენული ტერიტორიის მიმართ აგრესიასთან დაკავშირებით ოფიციალურად მიმართონ რუსეთის ფედერაციას მეგობრობის თანამშრომლობისა და ურთიერთდახმარების შესახებ. Შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი ენტონი ბლინკენი სომხეთსა და აზერბაიჯანს სამხედრო მოქმედებების დაუყოვნებლივ შეწყვეტისკენ მოუწოდებს ამის შესახებ ნათქვამია ბლინკენის განცხადებაში, რომელსაც სახელმწიფო დეპარტამენტი ავრცელებს. ამერიკის შეერთებული შტატები ღრმად არის შეშფოთებული სომხეთ-აზერბაიჯანის საზღვარზე შეტაკებების შესახებ ცნობების გამო, მათ შორის სომხეთის შიგნით დასახლებებისა და სამოქალაქო ინფრასტრუქტურის წინააღმდეგ დარტყმების შესახებ ცნობების გამო აღნიშნულია განცხადებაში. Ucrainași au mis oras meore dreia rusului zalebis in amdeg ucrainișa e rebuli zalebis contrieri și bigrzel de ba oficialuri informații ca tavi suclebulia Donetski Solkis Kalaki Suatohirski Kalax ocupante bivnisis tuidani ca webden ca tavi suclebulia Harkivi Solkis Cerdilu Amo sau Letis Nazelis informația Azo Harkovia Celebs Ertert Sopel și Nazamebit Schedrebia Moacines. Ucrainele სამხედროების მიერ გათავისუფლებულ ხარკოვის ოლქის ქალაქ იზიუმში რუსეთის ოკუპაციის შედეგად სუმცირე 1000 სამოქალაქო პირი დაიღუპა. Ქალაქის ინფრასტრუქტურის 80% განადგურებული. Ამის შესახებ იზიუმის საქალაქო საბჭოს დეპუტატმა მაქსიმ სტერნიკომმა ბრიფინგზე განაცხადა. Შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი ენტონი ბლინკენი აცხადებს, რომ უკრაინის კონტრშეტევა ჯერ საწყის ეტაპზეა, თუმცა მათ მნიშვნელოვან პროგრესს მიაღწიეს. Ამის შესახებ ენტონი ბლინკენმა მექსიკაში ვიზიტისას პრესკონფერენციაზე განაცხადა. Მან ასევე აღნიშნა, რომ კონტრშეტევის შედეგები დასავლეთის დახმარების გარდა არის უკრაინელების არაჩვეულებრივი სიმამაცისა და სიმტკიცის დამსახურება. ბლინკენმა აღნიშნა, რომ უკრაინელები იბრძვიან თავიანთი სამშობლოსთვის და მომავლისთვის. Ucrainis prezidenti Volodymyr Zelensky აცხადებს, რომ საერთაშორისო საზოგადოება რუსეთზე არასაკმარის ეწოლას ახორციელებს, რათა აიძულოს ტერორის შეწყვეტა. ამის შესახებ ზელენსკიმ ყოველდღიურ ვიდეო მიმართვაში განაცხადა. Უკრაინის პრეზიდენტის თქმით, რუსეთი ახორციელებს ენერგეტიკულ რადიაციულ ტერორს, ასევე შიმშილით ტერორს. ამის მიუხედავად ზელენსკის თქმით, რუსეთს არ აღიარებენ ტერორიზმის სპონსორ სახელმწიფო, ტერორისტის სახელმწიფოებს მოქალაქეებს კი კვლავ შეუძლიათ ევროპაში გასამგზავრებლად ვიზების მიღება. Რატომ შეუძლია მსოფლიოს ტერორის ყველაზე დიდ წყაროს რუსეთს ამ დრომდე ომის წარმოება? Რატომ შეუძლია მას ომის წარმოება ასე სასტიკად და ცინიკურად? Მიზეზი მხოლოდ ერთია: რუსეთზე არასაკმარისი ზეწოლა, ამ სახელმწიფოს ტერორზე არასაკმარისი რეაგირება. Უბრალოდ შეხედეთ, რის უფლებას აძლევს საკუთარ თავს რუსეთი. Არც ერთ სხვა ტერორისტს ეს არასდროს გაუკეთებია ისტორიაში, ამდენი რამ ერთდროულად. Რადიაციული ტერორი ზაპოროჟიეს ატომურ სადგურზე, სადაც 6 ენერგობლოკია. Მხოლოდ რუსეთის ძალების სადგურზე ყოფნამ, რუსეთის მუდმივმა პროვოკაციებმა და სადგურის ტერიტორიის დაბომბვამ უკრაინა და მთელი ევროპა ბირთვული კატასტროფის ზღვარზე დააყენა. ენერგეტიკული ტერორი მსოფლიოს მრავალი ქვეყნის მოსახლეობა განიცდის ენერგორესურსების ფასის მტკივნეულ ზრდას. რუსეთი ამას გაცნობიერებულად აკეთებს, გააზრებულად ახორციელებს ევროპაში გაზის ბაზრის დესტაბილიზაციას, გაცნობიერებულად ზღუდავს თავისი დარტყმებით ევროპაში ელექტროენერგიის ექსპორტის ჩვენს შესაძლებლობებს. Შიმშილით ტერორი. Ეს არის რუსეთის ძალიან ცინიკური და აბსოლუტურად გათვლილი ტაქტიკა. Charles მესამე მეუღლესთან ერთად შოტლანდიის პარლამენტის სესიას გაერთიანებული სამეფოს მეფის სტატუსით პირველად დაესწრო. სესიის დროს დედოფალ ელისაბედ მეორეს ხსოვნას პატივი მიაგეს Charles მესამეს. ტრადიციული შოტლანდიური სამოსიეცვა შოტლანდიის პირველმა მინისტრმა მეფეს შოტლანდიელების სახელით მხარდაჭერა გამოუცხადა. შემდეგ ბრიტანეთის მეფემ ედინბურგის საკათედრო ტაძარში დედოფლისთვის პატივის მისაგებად გამართულ მემორიალურ ღონისძიებაში მიიღო მონაწილეობა. Საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი არაბთა გაერთიანებული საამიროების ეკონომიკისა და ვაჭრობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრს აჰმედ ალი ალ-საიხის შეხვდა. Შეხვედრაზე საუბარი შეეხო ორ ქვეყანას შორის სხვადასხვა სფეროში არსებულ თანამშრომლობას. Აღინიშნა, რომ ორ ქვეყანას შორის არსებული პოლიტიკური დიალოგი მაღალ ნიშნულზეა, რასაც მოწმობს ბოლო წლებში საქართველოსა და არაბთა გაერთიანებული საამიროებში მაღალი დონის ვიზიტები.
Eurocavșirii 12 puncte în recomandări ai scartulat nebașii ziareben de ambele rom documente gazerele mătchane bicișestrule baze intensiv urat mușaoben matus caugebari a opoziției radicaluri n-a bicișebite talke uli consultații bi martoli gundi șepase bit esk ideuert haladesturebs destructiuli opoziției arastor hedvas Europol momovaltan mimartebit. Cui nim jucătă neta dar sunt rog bicișromle bici chartuli pune n-am cui nim proces și vânzătorul mușaobos tormenți să câte nervastan dar capșii de bici capșii monse de buli concret. Inițiativa concretului gata-ți-poita, tânăr ce nu trebuie să gătise, pitah mebit, arăsăm-tărul urbanizației bine poziție. Ce nu, ce nu mușavet, da de bitit ristestrigi, da vibzolit inițiativa maximală, ce răzut am de bitit ristestrigi zgatana, comitete pe zătul, plenarul sugămas. Meu mușau parlament și s-a mușau ce upep și arăsăm-tărul organizației tânăritate, da, scoacem colegii pe tânăritate, tormet punctii în gegmaze. Mea ruții s-o partie vii sad mușau, mea rasa ketebe, nimedie imna mușau și țar modin. Opoziția, care e migina, era folosit s-a mușau proces, aramet, care e migina. Cei de sau leli partenerii bizarian concretul mătușa de bepsat, tunda s-a desfăcut Bruxelles din amat boreli mătușa de darom, își niunda chiar în am procesi de sarismati pasofis greblobă, mat am să câte s-ar condat poziția de piricit am procese bizarți n-au de gogată spatele bebimires. Opoziția și Clau Azrta scoate scoaba, Sahal Hodam, Tolis Arceus, procedură pentru a găsire abit naționalul Mozrauba și Ambobin Rom, proces și acti uratic nebian chartul, lebi strategia Amașenebelski, Ganmart, abit inițiere bulițului, lebi PRC, Sabameba, Europului, recomandație, bis principe, sta proces și monățile oba sa armii, reben rece, heba helistul, lebi poziția smartul Gunci Ambobin Rom, ombudsmeni și Arceus, procesit, este bisedec anonistat, sutmim din Areops, reglamentis Mihelitu, Ahloes, Treb și Sheikh Neba. Ცხრაკაციანი კომისია, რომელიც კანდიდატთა შერჩევის პროცესს განსაზღვრავს. Ნაციონალურ მოძრაობას სხვა საპარლამენტო ოპოზიციის ოპოზიციური ფრაქციების წარმომადგენლებთან ერთად სრულად იქნება ჩართული ამ პროცესში, იმიტომ რომ ჩვენი მთავარი ინტერესი არის შერჩეული იქნას ისეთი სახალხო დამცველის კანდიდატურა, რომელიც ერთისრულ საზოგადოების მოთხოვნებს დააკმაყოფილებს, მათ შორის არასამთავრობო ორგანიზაციების, იქნება პოლიტიკურად ნეიტრალური და რაც თავი არ იქნება მართველი ხელისუფლების პირობების შემსრულებელი. ომბუდსმენის ინსტიტუტი არის უმნიშვნელოვანესი ინსტიტუტი ჩვენს ქვეყანაში დემოკრატიული პროცესების სიჯანს აღესათვის ჩვენ ჩავრთვებთ ყველა ეტაპზე და გვექნება თანმიმდევრული და დასაბუთებული პოზიციები. ზოგადად შერჩევის წესი არის მთავარი ამ საკითხში, იმიტომ რომ აქ პრობლემა იმაში გამდგომარეობს, რა კრიტერიუმებს გამოვიყენებთ, არამედ გვინდა თუ არა შევთანხმდეთ. რეალურად მე არ მაქვს მოვლენი, რომ მიუხედავად ამ პროცედურების დაცულებებისა, ისეთ კანდიდატურაზე შევჯერდებით, რომელსაც 90 დეპუტატი დაუჭერს ხარს. Ჩვენ ვიღეთ ცვლილებებით პროცესი, როცა პარლამენტის თავმჯდომარე ნაცვლად უფრო გამჭვირვალობისა და მოუკიდებლობისა თვითონ განსაზღვრავს პირთა წრეს, ვინც უნდა შეაფასოს კომისია, რაც არის არასწორი, ჩვენ ვფიქრობთ. Da, are însăhurebă, dar mugi de bolii candidați și arceva să ți cum odhon. Și să vorbim să tu procese arasoria, dar arasoria, dar da ugire tamas hari. Ცვლილებებს პროცესიც იმიტაცია. შესაბამისად არ ვიღებთ მონაწილეობა სტრატეგია ამოშენებული. შეგვეძლო სახალხო დამცველი აგვერჩიო დაგვესახელებინა კანდიდატი და ჩვენვე დაგვეჭირა მხარი. Ეს არ ვქნით. მივეცით საშუალება მათ, რომ მათი კანდიდატისთვის დაეჭირა უმრავლესობას მხარი. Opoziția a avut შესაძლებლობა აირჩიოს ისეთ სახალხო დამცველი პარლამენტმა, როგორც სურთ მათ. Ამიტომ ახლა რამენაირად უნდა შეთანხმდნენ, რას შვებიან და მიიღონ პროცესში მონაწილეობა, მითუმეტეს ეს არის ევრო რეკომენდაციაც. Ეს პროცესი საკმაოდ ინტენსიურ რეჟიმში გაგრძელდება დაახლოებით ორი თვის მანძილზე და სადღაც დეკემბრის დასაწყისში ჩვენ უკვე ფაქტიურად გვეყოლება შერჩეული რამდენიმე კანდიდატურა, რომელთა განხილვა უკვე გადავა კომიტეტებში და სასესიო მოსვენების ფორმატში და იმედი მაქვს, რომ ჩვენ შევთანხმდებით ჩვენ ოპოზიციონერ კოლეგებთან, ამისთვის 90 ხმა საჭირო, რომ ყავდეს ახალი სახალხო დამცველი. Ეროვნული სატყეო სააგენტოს ინიციატივით 20 ახალგაზრდა მეტყევე სპეციალისტი თიანეთის მუნიციპალიტეტში ტყის ინვენტარიზაციის სამუშაოებზე დასაქმდება. Ახალ კურსზე დამთავრებულებმა სპეციალური სტაჟირების პროგრამა სააგენტოს სპეციალისტებთან გაიარეს, რის შემდეგაც საველე სამუშაოებში ჩაერთვებიან.
Eronul Satrio s-a agentus inițiativit, oții ahalgaz de metrele specialisti, tianic municipalității și tris inventarizații s-a mușeauze de asactebian. Arnișul program s-a holțiel, Eronul Satrio s-a agentus specialiste, virom levi s-a amzade pe nahalgaz, uzdam taure buleps, dar se nebuli programa, ce în smiert ardeba, oriata sramit zlidan. Am taure satrio s-a agentus specialoba, nici nu de gata ca viare, stagiere pe Eronul Satrio s-a agentus și taxatorul pe scadam za de discurse, am mieșem de gata sa cumdi. Tris inventarizații samșaoebze. Acest proces cu azi leusim mis sașoale basrom, ahal gazrdeps, gaucites motivația,